Չեն რო կითხავ რა გააკეთ შენ დეპუტატობის დროს და ჩვენ პრეზიდენტობის დროს ხაშურისთვის. ესე იგი ამ წლების წლებში ჩვენ ხაშურში მოვიყვანით ავტობანი, ხაშურში ყველა გზა გახს გავაკეთებთ ჩიგდით. ვაკეთებთ ყველას ყველას გავაკეთებთ მომავალ წლისთვის. Ახალი საავადმყოფო გავხსენით მაგარი და ახალი მომწევა თავისთავად და ჩვენ გავხსნით ახალ მნიშვნელოვან ქარხანას. აი ამ აღებულ პადაში ჩვენ მოახერხეთ ამის გაკეთება და კიდე ბევრი სხვა პროექტი გვაქვს რომელსაც ვაკეთებთ. ახლა და ეს უკვე მნიშვნელოვანია, მაგრამ არა მხოლოდ თქვა გზა, არა მხოლოდ წყალი, არა მხოლოდ გარემონტება, გაკეთება, აში რაღაც შენობების, არამედ თავარი დასაქმება.